პროექტი მეგობრობა გზად და ხიდად გრძელდება. ამჯერად ქართული დელეგაცია ქალაქ თბილისის საკრებულოს წარმომადგენლობით პროექტის ორგანიზატორისა და მთავარი მასპინძელის ორჰანგაზის კავკასიური ასოციაციის მიერ დაგეგმილ ლორიგ შეხვედრაზე ბურსა ინეგოლში ჩავიდა. გეგმის მიხედვით ამ ქალაქში არსებული ავეჯის უდიდესი საწარმო, რომლის დამფუძნებლები წარმოშობით ქართველი ძმები ჰაალუკ, აჰმედ და ისმაილ ოზბეკები არიან, საქართველოს დელეგაციას წარმოების საქმიანობას და პროდუქციას გააცნობენ. შეხვედრის ფორმატი ნაკლებად ოფიციალური, თუმცა საინტერესო და პერსპექტიული აღმოჩნდა. სალონი ფურნიტურე, რომელიც დაარსდა 2000 წელს და უკვე 25 წელია სტაბილური და თავდაჯერებული ნაბიჯებით აგრძელებს მუშაობას, წარმოების ინფრასტრუქტურაში განხორციელებული ინვესტიციებით სახლის ავეჯის სექტორის სეგმენტში ერთ-ერთი უდიდესი მწარმოებელია თურქეთში. ხარისხისა და ფასის ბალანსის უპირატესობით ის გახდა შეუცვლელი ბიზნეს პარტნიორი მრავალი საერთაშორისო მომხმარებლისთვის. სალონის ბაზაზე 7 საწარმო ობიექტია, საერთო ფართობი 80,000 კვადრატული მეტრი. აი ამ ყველაფერს ამზადებს ამ ქარხანაში რომ ვიცოდეთ. ყველა ობიექტში შექმნილია უახლესი ტექნოლოგიური დანადგარებისა და აღჭურვილობის ინფრასტრუქტურა. პროფესიონალი, გამოცდილი და დინამიური 45-კაციანი გუნდი დიზაინერებით, ინტერიერის არქიტექტორებით, კვლევისა და განვითარების სპეციალისტებით, ტექნიკოსებით, ინჟინრებით, ასევე 700-ზე მეტი ერთგული თანამშრომლით ყოველდღიურად უდიდესი პასუხისმგებლობით ქმნის ახალ პროდუქციას. ჩვენ ვართ კომპანია, რომელმაც აირჩია ხარისხისა და მომხმარებელთა კმაყოფილების უმაღლეს დონეზე შენარჩუნების პრინციპი. ჩვენ ამ პრინციპს ვადასტურებთ ჩვენი საერთაშორისო ცერტიფიცირებული სტანდარტებით, აღნიშნა დირექტორთა საბჭოს ერთ-ერთმა წევრმა, რომელიც ამ საწარმოს სხვადასხვა სექტორში კიდობას უწევდა სტუმრებს. გამორჩეული გემოვნების და მაღალი სტანდარტის ინფრასტრუქტურამ სტუმრების ყურადღება საწარმოში შესვლისთანავე მიიპყრო. წარმოების ობიექტებიდან პირველი ავეჯისთვის განკუთვნილი ტყავის დაჭრა დამუშავების ობიექტი და ნედლეული შემნახველი საწყობები დაათვალიერეს. ესენი ზუმ ასე ახალი ზუმი დიდი ზუმი ამას ეს იტალიიდან ჩამოყვა ეს ყო იტალიიდან ჩამოყვა ეს ასე დამიულია ხო შემდეგ კი დახვეწილი დიზაინითა და მაღალი პროფესიონალიზმით შექმნილი ავეჯით გაწყობილი საგამოფენო სივრცეები მოინახულეს. შტამბეშტავის სანახაობის შემდეგ საქართველოს დელეგაციის წარმომადგენლებმა აღფრთოვანება ვერ დამალეს. ბატონი ბექაუდი შარიას ინიციატივით დაიბადა იდეა, საქართველოში შექმნილიყო სასწავლო ცენტრი, რომელიც თეორიულ და პრაქტიკულ სწავლებას შესთავაზებდა ახალგაზრდებს. გაზრდიდა სხვადასხვა მიმართულების პროფესიონალებს ავეჯის წარმოებაში. ვასწავლებს მუშაობს ინტერესად მოკრე თვეში მაღაზიები და ჩვენი აკადემია სალონი Hepsi toplamda burada 300 küsür kişi var. Diğer tesislerde de 400'e yakın çalışan var. Toplam 700 küsür kişiyiz ama sadece bize çalışan küçük üreticiler var. Onlarla beraber tabii ki çok ხელოსანების სიტყვიერთი ყველა ხალხი გამუშავარი შვიდასა და დანარჩენი უპროსტები და ჯანსწავლებლები და ისეთ რომ აკადემიური კურსები ესეთი აკადემია გახსნათ საქართველოში, აი ბუმი იქნება სახელმწიფოს დაგაფინანსებთ. საწარმოს დირექტორთა საბჭო პოზიტიურად შეხვდა ინიციატივას და გამოხატა სრული მზაობა საჭირო ინფრასტრუქტურითა და სპეციალისტებით ჩართულიყო იდეის განხორციელების პროცესში. შეხვედრით კმაყოფილი ორივე მხარე შეთანხმდა მჭიდრო და საქმიან ურთიერთობებზე. საღამოს თურქეთელმა ქართველებმა საოცრად სასიამოვნო გამოსამშვიდობებელი საღამო მოუწყვეს პროექტის მონაწილეებსა და სტუმრებს.
პროექტმა მეგობრობა გზად და ხიდად განვითარების პირველი ეტაპი დაასრულა. დელეგაცია საქართველოში ბრუნდება. ყველა მონაწილე ერთხმად აღნიშნავს, რომ თურქეთში გატარებული ეს პოზიტიური დღეები წარუშლულად დარჩება მეხსიერებაში. Artur, bueno. Sürekli